თელზამთს უნდა წავიდე რა. წაგიყვანო? მოიცა კაცო, ბომბითა. ბომბით არა, ტანკით კიდე რა. დინამიტია რა. რას ამბობ, რას ლაპარაკობ? რა იყო? ბრაკონიერი ხარ ბიჭო. ვინა ხარო? რაღაცეებს მაბრალებ ნანულ ეხლა და ამას გავცხებ. რა არი ვარდო? ბალღობა გაიხსენე? გახსოვს გურგენა ტბაში რომ ვძუძგე და ზონტიკივით რო გადავაფარე მთელი ტბა გურგენასა. რო არ მახსოვს კაცო. მოიცა ეხლა სად მიდიხარ? ტაფა თევზით უნდა გაგივსო. მამწყინდა ეგ ის აჯაფსანდალი კაცო. ძალიანაც უხდება აჯაფსანდალს და თევზი. ეხლა არ გამაგიჟო იცოდე. ბიჭო, ვარდო. არ ჩაგდო ტბაში რა დინამიტი, ცოდოები არიან თევზები ბიჭო. გინდა ჩაგიგდო? ბიჭო, რას აკეთებ, კაცო, არაფერს რა წვავებია ჩამომაყარო საკეში. თუ გინდა ფეხებში ჩა. არა მეთქი ბიჭო, ნანუ, უთხარი რამე, ეს იმ აშენებული სახლი არ დაგვახვაროს თავზე კაცო. სახლი თორე სულ შენი აშენებულია რა. შენ კიდე ბიჭო მართლა გაწი რა არა გვაფეთქო კაცო. აგაფეთქო არა ისა. აფეთქდება და მეორე ვერ გავაკეთებ. აბა უყურე. მორჩით კაცო, მორჩით, მოდი დალიეთ ჩაი კაცო, გაცივდა. მიდი ხო რა. მე უბორნიაში გავალ და მოვალ. წავიღე ეგეცა, ოღონდ მამაშორე წავიდანა. იდი შენი დაჯე კაცო, დაჯე. დამიგეხვეწები რა. მაქ კიდე დავადგინე მაქ. გოგო, მარო. ემაცი ვარი. აი ეგ სპალნაში ხო არ გადამოვიტანოთ რა ვქნა? რას ამბობ კაცო? რა უნდა საძინებელში მაცივარს ხო არ გაიგიჟ? ხო, არ უნდა და რო გამაიჭამა ყველაფერი ბაკურამა, აი რა დაგხვდება მე მერე გაიგებ შენ. მთელი ღამე რა ხარუხის ხმა ისმოდა, აი მე იძახე ეხლა. შაჭამა ყველაფერი მაგ ჩემისამ. იმ დღესა ყაურ მიწვენი წარბებზე ესვა. რანაირად ჭამს ეგრე ეგ შუბელი ძაღლი რავი კაცო. აი მე არ ვიცი ჯო რა გვეშველება და რამდენს აიშჩავს კაცო მართლა. ძირი აქ გავარდნივ თუ რა უბედურებაა. მე შამამხავი ეხლა ხო? შენი ბრალი ეგ და ცელა ეგ რო არიან ჩემსა. რა არის ჩემი ბრალი ბიჭო გაიგიჟდი? მაგას იცი რა ჯობია? ოთახი გაუცვალოთ. მე რებს იძახი ხალო. ეგ ღამაკლე ეხლა ბაკურა და ციელა ვაპეპლაო ჩემ ლოგიკა. შენ როგორი თქმა იცი? როგორი და პირდაპირ რა უნდა მაგას. აი მიდი იქნება რამე თუ გადაურჩა მაგ ჩემისას მაჭამე რამე აღარ ჩამილია რო. ხო, გავალ, აბა რა ვიცი იქნება და ლობიო დარჩა რა. შენა ქალო ნორმალური ხარ. დილა უთენია რა დრო ლობიოა ჰა? აი მე ბალღობა ხო გამიმწარეთ აი დილის ჯაჯღალის და ეხლა ორსულობას მიმწარებთ რა. ვი დედა კიდე ცალო გაგაღიძი. იცი რას გეტყვი შენ აი თუ აი მე და დედა შენ რო აღარ ვიქნებით ერთ ჩვენი ერთ დღესა და ჩვენ ჯაჯღანი აღარ შეგაწუხებთ, მაშინ მე გ/ნებათ ის კარგი შენ და შენ ქმარ. აი გავილე გავიდე იქნება აი ტუალეტში მაინც მავიწიო ზურიგო ჩასვლა. ტუალეტი პატარისაო, არ გაგიგია? რა უნდა გემენო ეხლა მაიგონე იგი ჯებიდან. რას ამბობ კაცო ჯერ მე უნდა გავიდე საქმეები მაქვს. დედი თქვენი ეხლა. გოგით! გამოდი ბიჭო დროზე აღარ შემიძლია. გამოდი შვილო, გამოდი 47 წუთია მანდაც ხარ მე. რა ვიცი ვარ დედი, ტყუილ აკია რა ვიცი ვარ, ფიქრობ მე აქათანა, ხო? გამოშე შენა იქნება ჩვენ დაგიგროვდა საფიქრალი. გამო აღარ შემიძლია ბიჭო. რა ვქნა მამი, აქ ტყუილად კი არა ვიცი ვარ, საქმე დეტალებზე ვფიქრობ, სასწრაფოდ უნდა გამოვიცი. რაო? რაიც გამოძიების შედეგები ველოდებიოთ, არ ვიცი. შენი ჰა რა ხდება აქ ჰა? შენ ჩემისა მაცივარში საჭმელი გაათავე და აქ დამხვდი ჰა? მე და შააყოლე ერთი შენა კაცო შააყოლეთ მანდა ხო? კარგა მ/ებო თქვენ ვინ არის შიგნით? გოგიტა შენი სიძე. მოხდა მაგას ჩემი სიგრძე. დილამ მშვიდობისა მიხვეწიაო. კარგი შვილო. იცოცხლე. აი შენი. გამოგიე ბიჭოა. შენც მანდა ხარ ჩემო ქედანო. ბიჭო. ამას მოვ ეხლა. გაი დაიკავე შენი რიგი მიდი მანდა. სად არის იქით უნდა გავიდე. ო რა მიყვარს ეს ბიჭო. მაიცა კაცო ხელები მაინც დაიბანე. ხელები რა უბორნიდან კი არ მოვდივარ. მერე რათ არ მოდიხარ? არ უნდა მოილიო? დაკავებულია ვაჟბატონსა. ხო და მიდი შენცა. სად მივიდე კაცო, სად მივიდე? ძეს ხო არ წაუკიდებ იმას, ჰა? რა იყო რა ეს ჰა? რა იყო? თუ რა ხმა იყო ეს? აფეთქებას დაიკავდა რა? ვაიმე რა აფეთქდა? გოგი! მშვიდობაც არ არის რა. რა ხდება ვარდო? რას ამბობ ეს რა იყო რა შემეშალა გოგო, შემეშალა და პაპიროსის მაგივრად დინამიტ მოუკიდე ფითილსა. სულ აი მის ბრალი აი მან თვალი აი მე გავიგე რა. მოიცა კაცო, რა გაუკიდე მერე რა მოხდა სად ააფეთქე კაცო? სად ავაფეთქებდი ზედ ხო არ დავაჯდებოდი უპორნიაში ჩავაგდე. ვაიმე. ეგრე მაგარი კი გამოვიდა დედა უპორნიასა რა, როგორ გაჭრეთ ეგრე დაჩალა. დედა უპორნია აღარ გვაქვს. ვაიმე. მოდი აქ არ გახვიდი, არა, არა. ძალიან ცუდი სუნი დგა ეზოში. ცოტა განიავდე დაიცა. მე რა გავაკეთო კაცო, სად ვიარო ხოლმე ხა? ამას უყურე, რო გადავრჩი მაგაზე არაფერს არა, ვაფშე კუო შენა, ა? კიდე კაი გადარჩიო. სული ძლივ გამოიტანე. ლობიოს ბრალია. იცე ლობიო არა ისა კიდე. რა უნდა გაკეთებულიყო კაცო, ნავთობბაზა აქ არ არის და ბენზინგასამართ სადგური კიდე და. გამოვა ჩემი გამამძიებელი ვაჟი და გაარკვევს ყველაფერს. გაიცა რა. გოგით, გამო ბიჭო საქმე გემატა. რა ხდება ხალხო? აფეთქება იყო რა. ჩვენ შენთვენ უნდა გვეკითხა ბიჭო. ხო. დაიცა. საიდან მოვიდა ეხლა ეს აფეთქების ხმა? მე რა ვიცი საიდან მოვიდა. ე კოლა, ბოლო ვინ? მოდი აქ არა ბოლო. მოდი აქ რა ხდება კოლაო, ჰა? ვარდობა ჭეჩვა ამიტო. რა კაცო როგორ რა? დაიცა ეთონა, კითხვებს აქ მე ვსვაო. რანაირად კოლა, ჰა? მე რა ვიცი კაცო წადი და კითხე იმას. მოდი აქ ბიჭო, კი დაიკავე, შენ შემეძაღლო. უყურე ამას ა. ჩემი რა რა. ო, გამოძიება ჩიხში შავიდა. მაიხედე შენ აქ ჩვილო. რა გამოძიება და რის ჩიხი და ეგრეა და რა არის ეგ? ვა, შავიდა. აი აი ეგრე უნდა ისაქდა. ბებო, რას აკეთებ? უი მე რას ვაკეთებ? შენა ძალიან მოუხშირე იცოდე სარკესთან ტრიალს და რამე სიახლეები ხო არა გაქვს პირად ცხოვრებაში, მე ჩაკრასკვა მამენატრა გოგო ხო? აი ჩემ გოგიასა ხო სულ ვეპრანჭებოდი ხოლმე. აი ეგრე მეტყოდა ხოლმე, ჩემი მერლინ მონრო ხარო. აი შენ თუ არ გაგათხოვო, აგერ ნახავ. ნუ ამბობ გოგო სისულელეებს. აა შენი გათხოვება რათ მინდა? იცი რამდენი მქრაშავს, ა? ხო. ეგ რა სუნამოა, ჰა? აბა ეს სუნამო ჩეხოსლოვაკიიდან ჩამამიტანა გოგიამ. მარტო მე მქონდა ამისი სუნი, მაშ? მას სუნინი. აბა. კარგია ხო? მერე 3 წლის შემდეგ ისევ იყო გოგია წასული ჩეხოსლოვაკიაში და იმ წუპაკ ლამზირას აუვიდა ამისი სუნი, აი დედაშენის გეოგრაფიის მასწავლებელსა. კი ვერ გამოვტეხე გოგია, მაგრამ მაგან ჩამოუტანა ნამდვილად, ხო? მაგ სამი წეს მაგასა. ხო და აი გოგიას ჯინაზე გათხოვდი. კარგი ახლა. სისულელეებს ულაპარაკობ შვილო. მე რატო არა ბებო, ჰა? გათხოვილი, შენც მეყოფი და დედაშენიც მეყოფა. მე აი თავისუფალი უნდა ვიყო როგორც ჩიტი იგრე, გაიგე შენ? ხო. ბებერი კაცი გვინდა ეხლა სახლში, ჰა? რატო კაცო ბებერი, ცოტა ახალგაზრდა ვნახო. შენ რა ეხლა ძალიან გაუბერე, ხო იცი არა? კარგი, ხო. კარგი, გინაჩალე შენ აბა წავედი. გოგი, არ დაუჯერო იცოდე სისულელეებს ამბობს ეს გოგო. 1 2 3, აჰა, აი ეგრე. რას აკეთებ, ქალო, ჰა? მეტახა. ეს არის ფანჯი. რო დაასკდი ამ ქვასა. აი აქ უწევს, აქეთ. აბა რათა, აი 1 2 უიმე, მანდ უწევს მართლა. აფერისტო შენ ახლა შენ შალავ ვითომ, ხო? შენ რო სხვაზე იტყვი რა, მიდი გააგორე. მიდი. აბა სე მინდა კამათელო. ე ნუ იგინები, მაროსი ჩაგ. კარგი ახლა რასა გინება გაუკვირდება მიხვეწ სულსა. შეიგინე ბაკურ, შეიგინე, ცოტა გულზე მეგეშვება. აი. აი ახლა. ი ვაკაი. ისუნი დადგა. ყოჩაღ მაგარი ხარ მაგარი. აი რატო არ იცი შენ ეგეთ საჭმელების კეთება, შენ დამშურა შენ შუაბელძახ. როცა ვაკეთებ, კარგადად ვკლეტავ. არა, მარო გჯობია. კარგი ბაკურ, ნუ შეაძლია მციოს ჩემი თავი, თორე ისედაც არ ამაისდის მზე და მთვარე ჩემ მზე. ძალიანაც ამაიდის, ხო ამოგდის ციო? ჰა? რა? ეთე. აი ამაზე მიდიხარ. გოგიასი მაინც შეგწხვეს, შენ დასამიწებელო შენა. უი, მე რა გოხდა ხარ, გოგო, თვალი არ გეცეს თუ. აგერ ბაკურასკენ გადააფურთხე სამჯერ. საით დედა? დაქალებმა დამირეკეს შვილო აზამა და ნორამა. აი ჩვენთან გადმოდიო. აზასა ნამცხვარი გაუკეთებია, ხო? მე რაც შენ ეგენი ლანძღი მიგვირს კიდე რო გელაპარაკები. არ იყვნენ ღირსები, ჰა? აი დაბლოკილი მყვანდა, მაგრამ გუშინ ავუშვი. აჰა. ხო, წავედი აბა მე. ეთერ, მაეტა გაგაცილებ, არ მოგიტაცონ, ჰა? მე კომპლიმენტებშიც რო არ უქნიხარ ღმერთსმა, შეუბედურო შენა. გააგორე, ქალო, გააგორე შენ შობელძაღლო, გაყვა ეხლა ეთერასა. აჰა. ვარდო. როგორ მიხაროდა შენი ჩამოსვლა და სულ ტყუილად არაა. რათა ტყუილათა გოგო, რათა? უგორნია როგორ ამიფეთქე ბიჭო, ჰა? სად მიანო ახლა ჰა მეზობლებში უგორნი იგულისთვინა, მაგ კიდე დავაძინე. თანა მიქოსთანაცა იმდენი არის გიგები დგას. ჩვენ ვაკლდით კიდე ზეიდან. ეტაი თქვენ რა, მეტი მაგის მეტი დარდი რო არა გაქვს. შენ კიდე გოგო ეგრე რო გადაგარჯიშე აი ჩემი რომ უბრნიეს გამო ძმაო მაიმდურო, ჰა? ჩემთან რაღა უნდა კაცო, ჰა? გაწყვიტე ხმა, შენი ბრალია ყველაფერი. კარგი და ისა რა ქვია, კი ბატონო, მაგრამ მოდი ახალი უბორნი გაკეთებაში მაინც მომეხმარე. ჩემი იმედი არა ქონდეს, მე არ ვიცი მაგის გაკეთება ძმაო. შენა მარტო აფეთქება რა? ხო. მიდი ხო, მიდი ეხლა შეცაყევი რა. ერთი ჩეჩმით გულით ვინა კაცი როგორ მაიძულოთ ეგრე, ხო? კაი ხო, კარგი ხო, დადებითი მხარეც აქვს მაგასა. თევზები გადაურჩენ გენოციდსა. ნეტა შენ რა კაკუნევდე რა? ვარდო. რა? ძალიან მონკისებით წავიდეთ სათევზაოთა. თანა ხო იცი შენა რომ თევზაობა ამშვიდებს. როდის ამნახე შენ აღელვებული მე, ჰა? არა კაცო, მომავალში რო არ აღივრდე, მაგიტო გეუბნები. რავი, წამო და წამო, მაგის სულ ყველაფერი ჩაალაგე, მიდი. ანკესები? ანკესებით. არაყით, წნილით, კიტრი, რა. აჯაფსანდალი? აჯაფსანდალი არ გამაგონო ეხლა. მაიცეთ კაც, ვარ დალიოთ ეხლა და არ დათვრე, თორე აი იმ ნანგრევებში ჩაგმარხავთ ორივესა რა. გჯერ რა შენ მაგ ლაპარაკისა, რასაც შენ თვითონ ამბობ, ჰა? დაოჩემო. წადით ერთი მომწყდით თავიდან. მომისმინე, წავიდეთ, მაგრამ ბაღი ბოლოდან ჩავიდეთ, იქიდან არ ჩავიდეთ, კაცო, ტლანკაშვიდების ძაღლი გამომიკიდა გუშინა სამფეხა რო ყამ. ეფეხი რო გააშუარა წინა, როგორ რომაელების ფაიტონი ეგრე მომდებდა, ძნის ავასტანი ხეზე მაგიდე და მაგის. მიდი, მიდი, ეხლა უნდა მოდი აქა. აი ეხლა შენებურად სირანუშა უნდა გამიკეთო. ხო არ იცი 1000 ხიფათები და რაღაცეები თავგადასავლები მაქვს. აბა შენ იცი როგორ ლამაზად გამამაწყობ. ყოჩა, ნამდვილი მკითხავი ვარ. მოზაჯი. ამე? ა? არა, ის ვიგულისხმე რომ მოვძალდით მეთქი. კოფებები არის? ყველაფერი მაქვს მე. მაგრამ თქვენ მე მგონი აქაური არ უნდა იყავთ, ხო? არ ჩანახარ აქაური, მაგრამ მე გითხრა სადაურია თქო? ჰა? და თქვენ საიდან იცით მე რომ აქაური არ ვარ? მეგრელს გაქვთ ჰა? დედა, როგორი დაკვირვებული და ლოგიკური ქალბატონი ყოფილხართ თქვენ მაგალითად. მაგრამ საიდან ვბრძანდებით თუ საიდუმლო არ არის, ა? მე? ხო. აი, სირანუშა მქვია გვარად ავაზიან. რას ლაპარაკობთ კაცო? და კოფე რომელი გნებავთ ქალბატონო სირანუშ აივაზიან? ნალექიან? ბაბუც, განიშნა ნალექია. ნალექი არის. კი ბატონო. შენ აქ ხინკალი აკეთებ? თქვენ საიდან იცით ქალბატონო ცირანუში? ბრმა ხო არ არის რა, გარეთა კუჩებები ეყარა, კატები ლოკანდნენ. უი, არ გამიკვირდა კაცო, მე ვთქვი საიდან იცით რომ გადავინიე კაცი, გადავინიე. მე ის მეგონა ის რო არის ის ნათელმხილველი. აი ის მერე ნათელმხილველიც არის, მკითხავიც არის. ვინ კაცო? ვინ და ბაბო შენი, ქანეშნა მე. მართლა? მიდი აბა, გაკეთე ეხლა შენა ყავა და ვნახავთ რა. ახლავე იქნება. აბა ეხლა მორჩით ნარდობას და ვისადილოთ. ხო, კარგია, კარგია. თანა მოვიგე. აი მიგაყუმბარე თუ არა, ჰა? აი ეგრე. მე ჯილკა ხარ შენა, ჯილკა. თორე მე უნდა მამეგო. მაიცა ეხლა ბერს ნუ ლაპარაკობ. მოდი ეხლა ჩამაბარე მე რო ლექსი მიყვარს ისა. მიდი. ვისაც არ უყვარს ბაკურა, იმას გაუჩნდეს ყბაყურა. არა, ეგრე არა. სკამზე ადი და იგრე, მიდი. ჰა? ბიჭო, სკამზე ადი მეთქი, ეგრე იყო ნათქვამი. წნევიანი ქალი ვარ, ბაკურ, კარგი რა. ო, კაცო, დაანებე თავი, ბაკურ, არ გადმოვარდეს ქალი. და ახლა მაინტერესებს ეგა. მიდი ეხლა ადი სანამ გაგინე. სკამი რო გავტეხო, თანაც ჩვენი არ არის. აბა მაროსა ვკითხოთ. მარო, შეიძლებაა. რა ვიცი აბა. ადი, ჩიო, ადი. უიმე, ამანაც რო გამიმეტა რა. ადი, მიდი დროზე, ადი. მამეხმარე რა. მოდი, მოდი, აბა, მოდი. აბა დაიცა. მიდი. ვაიმე. მარო, მიდი მაგედან. გამეხმარე რა. გეხმარე მე რა გაქვთ მე. აი, ვაი, აი. რას აიშვებთ, კაცო? გაიგიჟდით თქვენ, აჰა? რად გავგიჟდით, შვილო, თავანს ვაბარებ მამაშენსა. აზარტული თამაშები რო კრიმინალია, ამოდენ გამომციებელი მშობლებსა მე უნდა გაიცავლო? ახალგაზრდები არიან და ერთობია, გოგი, შენ რაღა მოდივით. მარო. შენ შავს საჭმელს? რავი, დაიტოვო არა მე მამაჩემ. რა ვიცი, ჯერ არის და სანამ დაუსწრია. ო, კარგია. ეთო სად არის მაროტი? იგი საძინებელშია წამოწეული. სანამ გაიშლი წავალ ვნახავ მე. გაელეკეს რა ამას. შენ დროზე გამოდი თორე აღარაფერი აღარ დაგხვდება. გაიგე შენა ბიჭო? მოვედი ჩემო ქედანო, აბა როგორ ხარ რა? მე მამასა ვუჩნდი. ძალიან კარგად იცი როგორცა ვარ. საიდან უნდა ვიცოდე ეთუნა, დილის მერე არ მინახი ხარ და. ორსულათა ვარ შენგან, იცოდი? ო, ეგა ხო, ის სხვა? ნუ ცდილობ ეხლა რომ თავი აარიდო ბინის ქირაობაზე ლაპარაკს. რანაირად უნდა ავარიდო ეთუნა თავი, ჰა? მე რო ეხლა ბინა ვიქირაო. საჭმლის ფული აღარ დაგვრჩება. ხო ეგრეა? ხო, მე ისევ ან აქ უნდა მოვიდეთ საჭმელად, ან კიდე ჩემებთანა და ბარემ ვიყოთ აქ, ჰა? დავბრუნდები ჩემ სამსახურში და გვექნება ფული. სადა გოგო? თბილისში ივალი, თანაც ორსულად ახა. კაი, ხო, ეგ სისულელე ვთქვი. ო. მოიცა, თავიდან დავიწყოთ. დასხი აბა დააყარე. გოგიტა. ო. ბინა ვიქირაოთ. გოგო, ბინა რათ უნდა ვიქირაოთ? სახლი ხო გვაქვს, თანაც კიდე ორი, ო. ხო, მაგრამ ორივე დაკავებულია, თანაც გიჟებით. იქით შენი გიჟები, აქეთ ჩემი. ეთუნა, მამისმინე, ისინი ჩვენი მშობლები არიან. მშობლებს კიდე ჩვენ ხო არ ვირჩევთ, არა? ეხლა თავიდან დაიწყე, გოგიტა. შენ არა თქვი თავიდან დავიწყოთო და აჰა, დავიწყოთ. გასაგებია. შენ არ გინდა ჩემთან ერთად მარტო ცხოვრება. გოგო, მინდა, როგორ არ მინდა, მაგრამ აი მე რო სამსახურში წავალ, შენ ხო მარტო დარჩები, ჰა, ჩემო ქედანო და შაკე შინდება. რატო კაცო, მაშინ ჩემებთან გადმოვალ. გოგო, თუ ისევ აქ უნდა გადმოხვიდე, ბარემ ვიყოთ, სად გამიყავარ? შეუგნებელი ხარ. არა ვარ შეუგნებელი, არა ვარ. ძალიანაც შეგნებული ვარ. იტალიაში წავალ. წახვალ და წამოვალ რა. იგე ბაკურას და ციალასაც წამოვივან, ო. ვაიმე, რა დავაშავე? ჯერ არაფერი არ დააშავე, მაგრამ თუ დააშავე, დაგიჭერ. აძინოჩკაში ჩაგსვამ, ხო? მეც იქ დავრჩები და ვიქნებით მერე ერთად. კალიაში ბულბულების ხი. შენა? ხო. ბანყობაში ყბაღურა გადატანილი გაქვს? ყბაღურა გადატანილი მაქვს კი? ხო და მაგის ბრალია რომ შენა შვილი არ აგყავს. რა საკაცო რომ არ აყავს? შვილი როგორ არ მყავს მე? ორონეში მყავს მე 22 წლის შვილი, ორონეში, აბა. არ არის მარა შენი შვილი. აბა ვისია კაცო, რას მატყულებ? ვაიმე, ვაიმე, ეგრეა რა, ტოტოც. ხო, შენი არ არის რო გეუბნები რა. ჩემი არ არის? ა? ნატაშა, შენი სკადი დაფხოდი მე შენი სკადი დაფხოდი შენ. შენ რა ფერის დგას შენ? ვაი, რა იყო? შენა მტერი ტყანც შენა ამ სოფელშია. ვაიმე ნენა, რატო კაცო? ორი ცალი მტერი. ორი ხო? ერთსა ზაურა ქვიან, მეორესა კიდე მზია. ზაურა და ვაიმე, ხო, მაგათა შენა წაართვი ბიზნესები. ხო, ვაიმე, ძალიან საშიშები არიან შენა, რამე არ გექნან. ხო, მასე იქნება კი. ერთი იქნება ის ჟბოტი ზაურა რო არის და მეორე კიდე უქბრო მზია. დედა გადამრევეთ მე თქვენ ქალბატონო სირენუში. შენ ხომ გყავს ართი მეგობარი კაცი რა, აი ულაშებიანი როა, ხო? აი რა ქვია? აი მიშა თუ მეშიკო, ხო? მიხო. აძინ ჩორტე კაცია ეგა. ვინა ჩორტია? ხო, და აი იცი რომ მოვა ხოლმე შენთან არა, ან ეგა და ან თავისი ოჯახი, აი ყველაფერი რაფად უნდა გაავტანო რა. ხო, დაგლოცავენ და მადლი შენსკენ მოვა, ხო? ყველაფერს უფასოდ გავადრევ, თუ დამლოცავენ კაცო, მოვიდნენ და წაიღონ. ვაი, აი ეს რა არის კაცო? აი, ვიღაცა ქალია. ქალია? ლეღვის ხის ქვეშ არის დამალული და გვიყურებს, ხო? ვაი, ვაი, ვაი. ვაი. ტოტო, რა იყურები რა იქ რა უნდა ლეღვის ქვეშ? იყურეო, ხო მითხარი იყურეო? ვაიმე ფიგურნა, აი აქ არის, აქ. აა, ძალიან საშიში ქალია. ფრთხილად უნდა იყო, თორე რაღაცას გიქნავს რა. ხო, ვაიმე, ხო. ეთერა ჰქვიან. ვაიმე? ხო, არ ენდო შენ მაგასა. აი რაღაცა ბიზნეს პარტნიორობას გეუბნება. მკითხავიც არის, მაგრამ მე უფრო მაგარი ვარ, ხო? და მე და შენ ერთად ავქნათ ბიზნესი. რა სიტყვე შენა, ა? კი ბატონო. ეთერა კი რა ჭირი მაგას ჭირი. სულ არ შემოუშვებ მაღაზიაში მაგას მე, აბა? ხო, და მე და თქვენ გავიყოთ ეგ ბიზნესი პისად და პისიაც. მერე ეთერასა რამდენსა პირდებოდი? ეთერას პირდებოდი 10%-ს. ხო. ხო, მეტი არა. დედე ჩათლახი კაცი ხარ შენა. ბატონო? დიდი ჩათლახი კაცი ხარ მეთქი, მოგელ. ვაიმე. ქალბატონო ეთერი. თქვენ ხართ? დიახ, მე ვარ. ვაიმე. მე მენა ვარ კარგად. ცუდად ვარ კაცო. იცოდე შენა. ხვალე დილითა მოვალ აქა და მზად დამხვდეს ყველაფერი. 70% ჩემია, 30 კიდევ შენი. მატრაბაზი ესა.